Ემის საყვარელი რუბრიკის დროა და მე მგონი არა მარტო ჩვენის და მაყურებლის შრატი, რომელიც საცხის მსგავსად კვებავს, ატენიანებს და ვიტამინებით ამდიდრებს კანს, თუმცა უნდა ვიცოდეთ რა განსხვავებაა საცხსა და შრატს შორის და რომელი უფრო ეფექტურია. ეს ყველაფერი თეონა თავართკლაძის რუბრიკაში Beauty Box-ი. Quite მოემართება სტუდიისკენ დედა რა ლამაზია დილამ შვიდობით როგორც ყოველთვის ტრადიციას არ არღოს თეო რა თქმა უნდა ფანტასტიკურად გამოიყურება მადლობა ძალიან დიდი თქვენს იცი რა მითხრა ეს შრატია რაღაცა რო გიკბენ სამხელს რო გაიჭრი შრატს ახლა ესე იგი დღეს კარგად უნდა მომისმინო საერთოდ არ გოიში რა არის შრატი მაგრამ სანამ თავარ თემაზე გადავალთ მინდა გითხრათ რომ Beauty and the Box-ში გვაქვს ესეთი შეთავაზება ახალი გამომწერებისთვის, ვინც სულ პირველად იწერს ჩვენს box, სტანდარტულ ივლისის box-თან ერთად მიიღებს დამატებით ბონუს მისტიურ პროდუქტს და დაგჭათ 4 დღე იმისთვის, რომ მოასწროთ და გამოიწეროთ ივლისის Beauty and the Box-ი და მიიღოთ საჩუქარი. დედა რა ფანტასტიკურია და ვინც უკვე გამომწერები ვართ, ისინი არ მივიღებთ ამ მისტიურ. სხვა რაღაცებს მოვიფიქრებთ შემდეგ თვე. ველოდებით. ეხლა გადავიდეთ მთავარ თემაზე, რა სხვაობაა შრატსა და საცხს შორის და ეს არის ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, რომელიც ამ ბოლო დროს ჩემთვის დაუსვავთ და მოდი ახლა დეტალურად გავშალოთ ეს თემა და ავხსნათ რომელი რა არის, როგორ უნდა გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. რა არის მერე? მანიკა, შენს ყოველდღიურ რუტინაში იყენებ თუ არა შრატს და თუ იცი მისი ზუსტი დანიშნულება? კი ვიყენებ თეო. ვიცი, კი, ვიცი და მისი ზუსტი დანიშნულებაც ვიცი, მაგრამ შენგან კიდევ ბევრ რამეს მოვისმენ, ამის იმედიც მაქვს, მაგრამ ვიცი ერთადერთი რომ შრატი არანაცვლებს საცხს და პირიქით, აი ეს საცხი არანაცვლებს შრატს. და პირიქით, ანუ მიხვდი ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ანუ ის რომ და შრატი ერთი და იგივეა თუ არა. ის რომ მე არ კი, ბახვა. ვიხმარო საცხი და ის ჩავანაცვლო შრატით არის გამორიცხული. მაშინ ვერ მივიღებ იმ ეფექტს, რაც გვინდა, ხო მართალი ვარ? კი, მართალი ხარ და ეხლა მოვყვეთ რატომ. ესე იგი, შრატი არის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი პროდუქტი თავის მოვლის საშუალებებში, რაც ამ ბოლო დროს გახდა პრინციპში must-have ყოველდღიურ რუტინაში და ავხსნათ რატომ. მასში შემავალი მცირე ზომის მოლეკულები აღწევს ღრმად შიგნით შიდა შრეებში და აგვარებს იქ არსებულ პრობლემებს. მას კრემთან შედარებით აქვს ბევრად თხელი ტექსტურა და მაღალი კონცენტრაცია. ეხლა რას ნიშნავს ეს მაღალი კონცენტრაცია? ანუ მასში შემავალი ვიტამინები თუ მჟავები, აი მაგალითად საცხში თუ შედის 2-დან 3%-მდე ჰიალურონი, შრატში შეიძლება შედიოდეს 40%-მდე ჰიალურონი და წარმოიდგინეთ, რამდენად ეფექტური იქნება სახის კანის მოვლა, როდესაც შრატი შედის შიდა შრეებში, ხოლო საცხი აგვარებს უკვე ზედაპირზე არსებულ პრობლემებს, ეს კომპლექსურად ერთად ბევრად უფრო ეფექტურია და ბევრად უფრო შედეგიანია, ვიდრე ცალ-ცალკე. ამიტომ ეს არის ორი დამოუკიდებელი პროდუქტი, რომელიც ერთმანეთს არ ცვლის და სხვადასხვა დანიშნულებები აქვს. ის მუშაობს შიდა შრეებში და შემდეგ უკვე საცხი ქმნის ერთგვარ ბარიერს კანსა და გარემო პირობებს შორის. ამიტომ აუცილებელია, რომ შრატის შემდეგ გამოვიყენოთ საცხი. რადგან თუ ეს არ დავასრულეთ რუტინა საცხით, გამოდის, რომ აი, როდესაც მზად არის კანი იმისთვის, რომ შეიწოვოს უკვე დადებითი ნივთიერებები საცხის და თქვენ დაუშვათ გახვალთ შრატით პირდაპირ გარეთ, გამოდის, რომ მოხვდება კანი დაბინძურებულ გარემოში და მთელი ეს მტვერი, რაც არის ქუჩაში, შეიძლება აისახოს თქვენი სახის კანზე. თან დაბერების საწინააღმდეგოც არის, ხო? შრატს აქვს ბევრი დანიშნულება, სხვადასხვა. ანტი-ეიჯ შრატებიც არსებობს, ლიფტინგის შრატები არსებობს, დამატენიანი შრატები, ანუ
ბევრი სხვადასხვა დანიშნულებაა გააჩნია ჩვენ რა გვჭირდება იმ და წუთას. ასაკსაც მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი გავრცელებული ვერსია, რომ თითქოს და შრატი არ მუშაობს მხოლოდ ანტი-ეიჯ მიზნებისთვის, თუმცა ეს ასე არ არის, რადგან შრატი წარმატებით ებრძვის კანის სიმშრალეს, კანის სიჭრელეს, არაერთგვაროვან ფერს, გამონაყარს. ეს ყველაფერი ხო პატარა გოგოებშიც გვხდება და შესაბამისად 20 წლიდან უკვე შეიძლება თამამად შრატის გამოყენება, თუმცა აი პატარა გოგოებს ვურჩევდი, რომ მისი მაღალი კონცენტრაციის გამო შეიძლება რომ 24 საათში ერთხელ გამოვიყენოთ შრატი, თუმცა 30 წლის ზემოთ გოგოებმა აუცილებლად უნდა ჩავრთოთ შრატი ღამის რუტინაშიც. და შრატს ძირითადად არ აქვს ხოლმე მზისგან დამცავი, ამიტომ დილის შრატის შემდეგ საცხს რო ავარჩევთ, სასურველია რომ მასში იყოს SPF ფაქტორი და საღამოს შრატი უფრო უნდა მუშაობდეს აღდგენით პროცესებზე, იმიტომ რომ კანის რეგენერაცია ძილში მიდის ყველაზე აქტიურად. ასევე მნიშვნელოვანია შრატის დოზები. აი, რადგან თქვით, რომ მას ესეთი აქტიური ნივთიერებები აქვს შიგნით, 2-3 წვეთიც კი საკმარისია და ყოველთვის შრატი მოდის, აი, თავისი დოზატორით. ან მოყვება ესეთი პიპეტი, რომელიც პირდაპირ გაძლევს აი მომრსამ წვეთს, ან სიტყვაზე აი ესეთი დოზატორი, რომ ვაკონტროლოთ დოზა და არ მოგვივიდეს ზედმეტი. აი, მაგალითად, ეს შრატი ამ შრატში შედის, ეს არის ლიერაკის მეზოლიფტი შრატი, რომელიც მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, შედის 5 ვიტამინი, 6 მინერალი და ჰიალურონი. მაღალი კონცენტრაციით. ანუ წარმოიდგინეთ რა ეფექტურად მუშაობს ორი ერთად ჯერ შრატი და შემდეგ 10 წამი უნდა ზუსტად რომ შეგაშრეთ და შემდეგ უკვე საცხი. მაგრამ ის დაგვიხსენი რომ ოღონდ თვალის გარშემო არ ვისვამ და ეს ტექნიკაც გვასწავლე. აუცილებლად. აი ამაზე ვიტყვი კიდე ერთხელ, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი პროდუქტები არის ამ ბოლო დროს ისეთი პროდუქტები, რომელიც დღევანდელ დღეს პასუხობს და დროს რო ზოგავს, ანუ უკვე გამოვიდა ისეთი შრატებიც, რომელიც ითავსებს დამატენიანებლის ფუნქციას და იმ დამცავ ბარიერს, რომელზეც ვისაუბრეთ, შრატივე ქმნის. სწორედ ეს არის ასეთი შრატი და ამითი შეგიძლიათ უკვე დამოუკიდებლადაც ისარგებლოთ. თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია უნდა გქონდეს, რომ ეს კონკრეტული შრატი შეგვიძლია დამოუკიდებლად გამოვიყენოთ, რადგან ბრენდმა იზრუნა ჩვენზე, რომ პირდაპირ ორი ერთში ყოფილიყოს. და ამ შემთხვევაში ეს შრატი შეიძლება რომ გამოვიყენოთ. თუმცა აი შენ ახსენე მანიკა, თვალის ირგვლივ მოვლა. კატეგორიულად გამორიცხულია, ზუსტად ისევ თავისი მაღალი კონცენტრაციის გამო, რომ სახის შრატი გამოვიყენოთ თვალის ირგვლივ, იმიტომ რომ ეს უკვე აღნიშნეთ ჩვენს, რომ თვალის ირგვლივ 5-ჯერ უფრო ნაზი კანი გვაქვს და ეს კონცენტრაცია მაღალი იქნება და საერთოდ თვალის ირგვლივ კანს ნაკლებად გააჩნია რეგენერაციის უნარი და თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია ჩვენს მოვლაზე, ამიტომ შეუძინოთ თავისი თვალის შრატები და იგივე პროცესი თვალის შრატი, შემდეგ თვალის კრემი განსხვავებული სახისთვის და ის ბევრად ნაზია. ასევე მინდა აღვნიშნო, აი ეს მეორე ლიერაკის პრემიუმ შრატი, ეს უკვე მე გირჩევდით, რომ 30 წლის ზემოთ გოგოებმა გამოიყენოთ, რადგან ძალიან წარმატებით ებრძვის ნაოჭებს და არსებულ ახალგაზრდა უჯრედებს ამრავლებს შიდა შრეებში და ასაკოვან უჯრედებს ამცირებს. ამიტომ ძალიან კარგია 30 წლის ზემოთ ამ კონკრეტული შრატის გამოყენება. 30 წლის ზემოთ დილით და საღამოს. აუცილებლად. ორჯერ დღეში. კი, სასურველია. ჩემ ასაკში ერთხელ. შენ ასაკში ერთხელ უკვე საკმარისი იქნება და შრატებს არ უყვართ მზის სხივები და აი მაგალითად შეხედეთ წინა გადაცემაშიც რო ვისაუბრეთ, აი ეს დოქტორ რენოს შრატი მოდის აი ესეთ დაბურულ შეფუთვაში ზუსტად მაგიტომ და როდესაც
ძლიერია ბრენდი, ის ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე და თვითონვე ზრუნავს თავის პროდუქტზე, რომ ჩვენ არ შეგვექნას დისკომფორტი ამის შენახვის და თვითონ ინახავს თავის თავს. ასევე ერთი რჩევა მინდა მოგცეთ, რომ ჩვენ ვისაც გვიყვარს ბიუთი პროდუქტები, მანიკა ალბათ მგონია რომ შენც გვაქვს ესეთი რჩევა, რომ დაუშვათ ნებისმიერ პროდუქტს, შრატი იქნება თუ საცხი გახსნილი გვაქვს, ვიყენებთ, ამასობაში გვაჩუქეს მეორე, სასწრაფოდ გვეჩქარება, რომ ისიც დავტესტოთ, სუნი, ტექსტურა, იმასაც ხსნით, შემდეგ ახალი გამოდის, იმასაც ვყიდულობთ, იმასაც ხსნით და შედეგად ვიღებთ ბევრ გახსნილ პროდუქტებს და თან ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ერთი წასმით არაფერი არ ხდება და არ შეიძლება რომ შედეგი დადგეს და უნდა მივცეთ პროდუქტს საშუალება და დრო იმისთვის, რომ იმუშაოს. განსაკუთრებით შრატი, რომელსაც თავისი დელიკატური შემადგენლობის გამო ძალიან მოკლე ვადა აქვს. ყოველთვის 3-6 თვე არის შრატის ვადა და გვაქვს რამდენი ფოტო მინახია გოგოების ჩემი ღამის რუტინა და გამოდებული უამრავი გახსნილი პროდუქტი და ხან იმას ვისმევ, ხან იმას. მაგ შემთხვევაში ჩვენ კაცს ძალიან უყვარს სიახლეები, მაგრამ არა ყოველდღიურად. გახსნილი პროდუქტი ჯობია რომ მივიყვანოთ ბოლომდე. ფაქტიურად ეს არის კურსი, რომ უნდა ჩაიტარო ეს კურსი, რომ თავისი მოქმედება, რაც აწერია და რასაც გვთავაზობს ბრენდი, ბოლომდე შეასრულოს. უნდა მივიყვანოთ ბოლომდე და სხვათა შორის შრატს აქვს ესეთი უნიკალური თვისება, როდესაც ვამთავრებთ ერთს, მას აქვს უნარი, რადგან შიდა შრეებში ჩადის, რომ გააგრძელოს პროცესი კიდევ ერთი თვე იმუშაოს. ამიტომ, რომ დავამთავრებთ ერთ შრატს, შემდეგ შეგვიძლია ერთი თვე დავისვენოთ და ისე გადავიდეთ ახალ პროდუქტზე. ამით იმასაც აი ეს ცულა რამდენად მომგებიანია ჩვენთვის? ცულა ძალიან უყვარს სახის კანს, იმიტომ რომ ყველაფერი მიჩვევადია, მაგრამ როგორც თქვი, არა ყოველდღიურად დღეს ერთი ხვალ მეორე არამედ გავხსენით პროდუქტები, გამოვიყენეთ, დავასრულეთ, მერე შრატის შემთხვევაში დავისვენეთ ერთი თვე, იმიტომ რომ ის კიდე აგრძელებს შიგნით მუშაობს, გადავედით ახალ პროდუქტზე, ახალი ვიტამინები, ახალი სისხლი, ძალიან უყვარს კაცს ესეთი ცვლილებები. და კიდე ამითი ავიცილებთ თავიდან იმ პრობლემას, რაც წინა გადაცემაში ვთქვით, რომ ვადაზე ადრე გაუვიდეს პროდუქტს, დროზე ადრე გაუვიდეს ვადა და ვეღარ გამოვიყენოთ. ამიტომ აი ესე მიუყვეთ თითო პროდუქტს ამოწურვამდე. ასევე ჩემი დაკვირვებით, შრატი და საცხი ეს იმდენად კომბინირებული პროდუქტებია და ერთმანეთს ავსებენ, კარგი იქნება თუ გამოვიყენებთ ერთი ბრენდის, ერთი ხაზის და ერთი მიმართულების ერთი და იგივე პრობლემას რო ებრძვის ისეთ შრატს და საცხს, რადგან ძალიან ეფექტური იქნება, წარმოიდგინეთ ერთი და იგივე პრობლემაზე, დაუშვათ დატენიანებაზე. ერთი მუშაობს შიდა ფენებზე, მეორე მუშაობს ზედაპირზე და შედეგად ვიღებთ ძალიან კარგად დატენიანებულს, ძალიან მოკლე ვადაში არის ეს შედეგი და აქ მაქვს ნიუქსის, ეს ბევრჯერ მithქვამს, რომ ჩემი საყვარელი ბრენდია, თავისი შემადგენლობით 100% ნატურალური ინგრედიენტებზეა დამზადებული. შრატი და საცხი, რომელიც ძალიან ეფექტურად მუშაობს, როდესაც ვიყენებთ ერთად ერთი და იგივე ბრენდის პროდუქტებს. ასევე შემიძლია ვთქვა ახლა უკვე კონკრეტულად, რადგან ამდენ დადებით თვისებაზე შრატის ვისაუბრეთ, როგორ ავარჩიოთ ეს შრატი კონკრეტულად ჩვენთვის, იმიტომ რომ ყველაფერი ინდივიდუალურია. და რაღაცნაირად მოვირგოთ. ყოველთვის დავაკვირდეთ შრატის ინგრედიენტებს. მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს მშრალი კანი, ჯობია რომ შრატი იყოს გაჯერებული E ვიტამინით და ჰიალურონის და გლიკოლის მჟავებით, იმიტომ რომ ეს კარგად ატენიანებს კანს. თუ გვაქვს ცხიმიანი და აკნესკენ მიდრეკილი კანი, მაშინ უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შემადგენლობაში შედიოდეს რეტინოლი და C ვიტამინი. კარგად ებრძვის და ამოაქვს ცხიმი სახის კანიდან. თუ გვაქვს უსიცოცხლო მოშვებული კანი, მაგ შემთხვევაში ბევრი ანტიოქსიდანტები უნდა შედიოდეს შრატში და აი მაგალითად მწვანე ჩაის ექსტრაქტზე დამზადებული შრატები იმ წუთას აცოცხლებს სახის კანს და ბოლოს
anti-age შრატები დავაკვირდეთ, რომ ლიფტინგის ეფექტი კონდეს, რომ აი კარგად ოვალი აწიოს და ოვალსაც მოუაროს და კონდეს ბევრი აი ამ ჟავებით იყოს დატვირთული, რომელიც ძალიან კარგად ებრძვის ასაკს. ეხლა უკვე ვთქვით, ვის როგორი შრატი გვჭირდება და ეხლა გადავიდეთ უკვე როგორ გამოვიყენოთ, ანუ ზუსტად რა ადგილას ჩავსვათ ჩვენს რუტინაში შრატი და ეს რადგან ძალიან რთულია, რომ ესე მოყვე, მე დამეხმარა ჩვენი ივლისის თვის გოგო ვიკა კალანდია. ჩვენი ვიკა. და მე წავალ ახლა ეკრანთან რომ ვიკასთან ერთად მოგიყვეთ როგორ რა თანმიმდევრობით წავისვათ შრატი ისე საინტერესო ტყვები რომ მართლა კითხვაც აღარ გამიჩნდა თქვენთვისაც მამაკაცებმაც წარმატებით შეიძლება გამოიყენონ შრატი რადგან კანი მათაც აქვთ კანი ხო კი ნამდვილად აბა ეხლა ვნახავთ დილის რუტინას აი ვიკაც გამოჩნდა ჩვენი ბრჭყიალა გოგო პირველი რითიც ვიწყებთ მე თან მოვყვები თან ვიკა გვაჩვენებს ეს არის როგორც უკვე ვთქვით სახის კანის გაწმენდა რადგან შრატის დანიშნულებაზე რომ ვისაუბრეთ რომ ღრმად ჩადის თავისი ძალიან მცირე მოლეკულებით წარმოიდგინეთ კარგად რომ არ იყოს სახის კანი გაწმენდილი შეიძლება შიგნით ღრმად ჩაიტანოს არასასურველი ბაქტერია ან ინფექცია ან ასე შემდეგ ამიტომ კარგად უნდა გავიწმინდოთ სახის კანი, შეგვიძლია მივახმაროთ აი ეს მასაჟორიც, რომელიც კარგად აალაგებს მკვდარ უჯრედებს და შესაბამისად მივიღებთ კრიალა კანს, რომელიც უკვე მზად იქნება, რომ მიიღოს. მინის სკრაბი უნდა გავიკეთოთ სანამ აი პატარა გადავდივართ დაბალანსებაზე, ჩემი საყვარელი ნიუქსის ლოსიონი, რომლითაც უკვე კარგად გაწმენდილ კანს დავიბალანსებთ. ყოველთვის ჭირდება ბალანსის აღდგენა კანს გაწმენდის შემდეგ. ეს ტონიკი იყო? კი, ტონიკი. ნუ ლოსიონი, ტონიკი, მაგრამ აბალანსებს კანს მაგ ფუნქციას ასრულებს და შემდეგ დაბალანსებულ კანზე გადავდივართ სერუმებზე. ეს არის თვალის სერუმი. ეს გქონდა ერთხელ ჩვენთან. თავისი ბურთულაკი რომ. კი, აქვს თავისი როლერი. ზუსტად ეს როლერი უზრუნველყოფს ისევ იმას, რომ დოზა მეტი არ მოგვივიდეს და პირდაპირ მოგცეს ის საჭირო დოზა, რომელიც თვალს სჭირდება. შემდეგ გადავდივართ უკვე ლიერაკის აი ამ შრატზე, რომელიც მინდა რომ აი ესეთი სუპერ პოპულარული როლერია ეს ნეფრიტის ქვით და მინდა პატარა სპოილერი გავაკეთო რომ აგვისტოს ბოქსში გელოდებათ აი ესეთი როლერი და ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს ამ როლერს თვითონ ამ ქვას ნეფრიტს რომელიც თვითონ ბევრი მინერალებით არის გაჯერებული და კარგად მუხტავს სახის კანს და ამითი რომ შევიყვანოთ შრატი იქნება საცხი იქნება ნიღაბი იქნება აი დასაფერი ნიღაბიც კი და რა კარგი კი მაგ თქვენთვის მოტანილი როლერი და უნდა დაგიტოვოთ აი ამ როლერით შევიყვანთ უკვე აი ესეთი მოძრაობებით შიგნიდან გარეთ მოძრაობებით ამ როლერს მეორე მხარეც აქვს პატარა მხარე თვალისთვის და დიდი მხარე სახისთვის ეს როლერი დოქტორ რენოს პროდუქტებთან ერთად დაგხვდებათ აგვისტოს ბოქსში და შემდეგ უკვე შრატების შემდეგ ძალიან მარტივად გადავდივართ კრემებზე. ეხლა მე ბევრს რომ საუბრობდი, ვფიქრობდი ჩემთვის რომ არ დავაბნიო მაყურებელი, არ შევაშინო ამდენი რაღაცებით. სინამდვილეში ხო ნახეთ, სულ უნდა წუთნახევარი იმისთვის რომ ეს 4 ეტაპი თუ დაუშვათ პატარა გოგოები გვისმენენ თვალის შრატი თავისუფლად შეგვიძლია ამოვაგდოთ, აი ამ შემთხვევაში თქვენთვის ჩვენ გვჭირდება თქვენ არ და შემდეგ უკვე შრატების მერე ვიტანთ საცხებს თვალის ვიკა მიცოდა სწორად წასმა საცხების თუ შენასწავლე
რაღაცები იცოდა, რაღაცები მე ვასწავლე. საკმაოდ არაფერი არ ჩვენს იცოდნენ. თეონასგან ვისწავლეთ ყველაფერი რომ მართლა. შრატი განსაკუთრებით აი ხელის დადებით უნდა წავისვათ და არა ესეთი მოძრაობით რომ კანი არ გაიწელოს და ესეთი დილის ძალიან მარტივი რუტინა, სულ 4 ეტაპი გაწმენდა, დაბალანსება, შრატი და საცხი. მორჩა. ეს არის როგორი დატენიანებულია ვიკა. ვიკა ძალიან გადატრიალებული გაუშვით სახში. მართლა. მოკლედ ეს არის ჩემი ბოლო რუბრიკა ზაფხულში და უნდა დაგეშვიდობოთ შემდეგ სეზონამდე. კარგ დასვენებას გისურვებთ. ძალიან მინდა რომ გაითვალისწინოთ ჩემი რჩევები განსაკუთრებით რუჩთან დაკავშირებით და თუ გახვალთ მზეზე დამცავის გარეშე მე გაგახსენდეთ. უნდა ჩვენთან დარჩები? ძალიან კარგი თემა გვაქვს, თემა გვაქვს ძალიან კარგი. დიდი სიამოვნებით თუ დამპატიჟეთ. რომ ბოლო რუბრიკა არისო და არ გვინდა ვერ გემშვიდობებით და მოდი დაიკავე შენს ადგილი. კარგია, ჩემი ერთ ოთახიანიდან დავბრუნდი, ეხლა გაფართო